ლეგენდარული ქორეოგრაფისა და მოცეკვავის საქართველოს სახალხო არტისტის ფრიდონ სულაბერიძის სახელობის ცეკვის ხელოვნების აკადემიამ ახალი ფილიალის გახსნა საზეიმო ღონისძიებით აღნიშნა. საღამოზე აკადემიის მოცეკვავებმა მოწვეული სტუმრებისთვის მრავალფეროვანი ქორეოგრაფიული ნომრები შეასრულეს. აკადემიას მოცეკვავე და ქორეოგრაფი ფრიდონ სულაბერიძე უმცროსი ხელმძღვანელობს და ბავშვებს გარდა ქართული ცეკვებისა შესაძლებლობა აქვთ შეისწავლონ ხალხური სიმღერა, კლასიკური ბალეტი, სამეჯლისო ცეკვები და ტანვარჯიში. ახალი ფილიალის საზეიმო გახსნას საქართველოს სახალხო არტისტი ფრიდონ სულაბერიძე, ქორეოგრაფები, მოცეკვავეები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შვილი რო ესეთ ამას გაგიკეთებს, ესეც სიყვარულს გამოხატავს მამის მიმართ იმ საქმეს, რასაც მე ვაკეთებ დღესაც, ის გამგრძელებელი ამ ქართული ცეკვის. ქართული ცეკვა არის რაღაც საოცარი სიმდიდრე ჩვენი ქვეყნის. მე მომსწრევარ ისეთ სცენებზე გამოსულარ, რომ მსოფლიო ყველაზე დიდ სცენებზე, მათ შორის ლასკალაში რომ ქართული ცეკვა შევა, როგორია ეს პატარა საქმე არ არის, ამიტომ მე მინდა რომ აი ამ საქმემ გაიმარჯოს და მართლაც გაიმარჯოს, იმიტომ რომ ასეთი ადამიანები ყავს, როგორიც არის ფრიდონი, და ფრიდონი არის შეყვარებული თავის საქმეში, შეყვარებულია არაჩვეულებრივად, ასრულებს ამა თუ იმ ცეკვებს და მე მაგალითად ისეთ ცეკვას, როგორიც არის ვაჭული არ ვიცეკვია, და ცეკვავს არაჩვეულებრივად და სიყვარული აქვს ძალიან დიდი. ამიტომ ქართული ცეკვა არასდროსაც დავარდება. სულ იქნება ხეზე, სულ იქნება მაგრად, სულ იქნება დიდებულად. დიდებული ანსამბლია სუხიშვილის ანსამბლი, დიდებული ანსამბლია ერისიონი, დიდებული ანსამბლია რუსთავი, რომელიც ამ საქმეს აგრძელებს და დიდებულია, რომ მე დღეს ესე ბედნიერი ვარ. აღფრთოვანებული ვარ დღევანდელი დღით. ცოტას ნერვიულობდით. ყველაფერმა ძალიან კარგად ჩაიარა. მადლობელი ვარ ჩვენი სტუმრებისთვის, გვესტუმრნენ. იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც გვერდში გიდგან ამ ბოლომდე რა, ეს ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა. ვიმედოვნებ, რომ ყევა არ ექნება აქაურობას ბავშვებს. ყველა იცებებს. ეს იქნება უმთავრესი ადგილი ფრიდონ სულაბერიძის ცეკვის აკადემიის. დღეს საქართველოს საცეკვაო კულტურისთვის მნიშვნელოვანი დღეა, დიდებული დღეა. იხსნება ერთი კიდევ აკადემია თბილისში, ვარკეთილში და თანაც აკადემია ფრიდონ სულაბერიძის სახელობის. ეს დიდი მოვლენაა, უდაო დიდი მოვლენაა და მე მინდა ჩენს ფრიდონ, ჩენს მას და მეგობარს, ფრიდონ მეორეს, მესამესას, სულ პატარასაც, ყველას მიულოცო დღევანდელი დღე და მათთან ერთად ყველა ბავშვს, ყველა მონაწილეს. დიდი მადლობა გადაუხადო მშობლებს, რომლებიც აი ასე არიან დარაზმული არა მარტო დღევანდელი დღისათვის, საერთოდ საცეკვაო კულტურისთვის. ჩემთვის ცეკვა არის ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი რამ ჩემს ცხოვრებაში, ანუ არის საქმეები, რის კეთებაც შემილია. ეს ყველაზე მეტად მიყვარს და ეს არის ჩემი მთლიანი ცხოვრების ეტაპი. ეს ცეკვა და რაც შეეხება იმას, თუ რა შეგრძნება იყო, როდესაც ხალხის წინაშე ვიცეკვე და ტაში დამიკრეს, ანუ ეგ არის მომენტი, როდესაც რავი, გული გიცემს უფრო მეტად და გიხარია რაღაცნაირად, რომ ხალხი ტაშს გიკრავს და შენით ამაყობენ. ფრიდონ სულაბერიძის სახელობის ცეკვისა და ხელოვნების აკადემიაში ბავშვები 3 წლის ასაკიდან მიიღებიან. აღსანიშნავია, რომ ცეკვის შესწავლას მოყვარულებით შეძლებენ.